ახლა კი საშუალო წონითი კატეგორია და ლურჯი კუთხე მებრძოლი თეირანიდან Kyumars Torabi. Oh, აი შხუბი იქნება ძალიან მაგარი, იმიტომ რომ დაწაბულობაც ისეთი იყო. გიორგი კაბულაშვილი რომ არა, იქ იქნებოდა ძალიან მაგარი დაპირისპირება. ირანელი Kyumars Torabi. Tornike Gigauris წინააღმდეგ. That barely knows what homage is. Fighting flows of rhymes, man, they on some straight garbage. Yeah, originality is key and I won't be a part of it. Not much real left in the game. Short got a shit, been known to kill the game. That's why I had a scholarship. Been lethal with the words out of this world. On some carnage shit, it's levels to the game. Keep your mode on default. Never change in any settings. They grounded like asphalt. People selling out for riches just to get an applause. Instead of standing for something different, critical cost. I'ma talk about the shit that people choose to ignore. Cause these people just flexing, they ain't even trying to rap no more. You can never leave behind what got you through the struggle or what got you through the grind. It's on the rise, you're a star and I can feel it. It's slowly coming back to the core of good music. Back when legends were spitting, the shit was different. It wasn't debates, if the bars were actually written. I'ma be creative, super innovative. I promise when I make it, I will never leave the basics. It comes back around a boomerang, a figure eight, a sonic boomer, 808, and anything we make is great. Lurji Kutche, Kyumars Torabi, Blue Corner, Fighter from Iran, Kyumars Torabi. Ახლა კი უნდა დაინგრეს დარბაზი, რადგანაც წითელ კუთხეში გამოჩნდება მებრძოლი, რომელსაც ნამდვილად აქვს მებრძოლის სული და თან ძალიან უხვად მებრძოლი საქართველოდან. Tornike! Gigauri! Tornike Gigauri! Show გძელდება, show გძელდება, გუშინდელი დაწყებული show გძელდება. Tornike Gigauri! გერ კაბულაშვილი არ ყოფილიყო, იქვე დაამთავრებდა Kyumars Torabis. მართლა, გერ კაბულაშვილს თან ისე მოხდა, ორჯერ მოხდა ამ გასველება, გამშველებას ესე ხდება, ესე კაბულაშვილი არ ყოფილიყო, იქ მართლა Kyumars Torabis დაამთავრებდა Gigauri. იმიტომ რომ გამოიწვია, ასე რომ ვთქვათ, Kyumars Torabi, Gigauri. Gigaurმაც თავისი, რა თქმა უნდა, ეს Gigauri იყო ალკატრასის ციხის მაისურით გამოსული. სხვადასხვის. Tornike ძალიან კარგი ბიჭია. GFC-ს უხდება Gigauri. კიდევ ერთი აღმოჩენაა GFC-ს გურამ ფაით კლუბის, როგორც გერ კაბულაშვილმა აღნიშნა, ის იქნება ერთ-ერთი ისეთი მებრძოლი, რომელზეც ილაპარაკებენ და ისაუბრებენ და ნახოთ დღეს. კლავჭიდიდან გადმოსული კაცი MMA-ში მონსტრად ხალიფდება ჩვენ თვალწინ. ძვირფასო მეგობრებო, 4 ბრძოლა მოიგო 7 წუთსა და 32 წამში. ანუ რაუნდი ნახევარი დაჭირდა 4 ბრძოლად. ორი რაუნდის არ დაჭირებია სრულად, რომ 4 ბრძოლა მოიგო. და დღესაც დარწმუნებული ვარ, უბრალოდ მას ეს ფეთქებადი ხასიათი აქვს და აი თუ ვერ დაამარცხა ხოლმე თითქოს ცოტა დაბნეულობა შეინიშნება, მაგრამ მე ეგრევე გიჟივით მიაქვს ხოლმე დარტყმები მეტოქეზე და იერიში. და როგორი ოვაციებით ხდება გულშემატკივარი, დარტყმებული ვარ მაყურებელიც. წითელი კუთხე, Tornike Gigauri. ახლა კი გავიგოთ კიდევ უფრო მეტი ამ ორი მებრძოლის შესახებ. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 23 წლის წონა, 83.9 კილოგრამი სიმაღლე, 188 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, ორი მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს Iron MMA Teams თეირანი, ირანი Kyumars Torabi. ახლა კი წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში. ასაკი 86 წლის წონა, 83.9 კილოგრამი სიმაღლე, 187 სანტიმეტრი,
პროფესიონალური რეკორდი 4 მაგება და არც ერთი მარცხი წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს თბილისი საქართველო ამაურით ამაურით ტორნიკე გიგაური ტორნიკე გიგაური ნახო დაბა ტორნიკე გამოცხადება როგორც ყოველთვის ესეთი იყო ოცხოვანი და მარტო პრუსტორი დანარჩენი დამოკიდებულია ტორნიკე გიგაური დაწყებას ფიქრობ ძალიან როგორც იცის ხოლმე ფეთქება რა იმას აპირებს ხო ირანელიც როგორ ირანელიც თვითონ ელოდება ამ ყველაფრით და მზათავარო რა აბა წავიდა თავიდან რო აქტიურად დაიწყო კიმარს ტორაბიმაც გიგაური ჯერ კიმარს ტორაბი კი რაღაცას გიმზადებს ეს კარგი იყო თავიდანვე ეს რა არის აბა აბა გიგაური დააგზავნა თაკონი ჯერჯერობით კარგად უჭირავს კარგად უჭირავს ირანელ მეტოქეს მაგრამ გაითავისუფლებს თუ არა თავს დაიცვა დაიწება დააზიანებს ვიცი დაიავეს აპირებს კიდეც კარგი ძიმე დარტყმები აქვს როგორ ხოლმე ძალიან ძიმე ხელი აქვს როგორ ყოველთვის თორნიკე გიგაური კარგი პოზიციაშია დაწყნებული ვარ კარგი პოზიციაშია გიგაური ეს და კარგია იტაკვით კიდევ ერთი ისწორებს და ურტყავს მიდი მიდი თოკო გააგზავნა დარტყმები სერია გიგაურმა ირანელი ჯერჯერობით დაიახლა ძლიერი დარტყმები ძლიერი დარტყმა იდაყვი თოკო იდაყვები უნდა ამუშო ო კარგი დარტყმა იდაყვი ერთი მეორე იდაყვები თოკო იდაყვები ერთი გუშინდელი საქციელისთვის აგებინო უნდა პასუხი იდაყვი აბა ნახოთ მიდი თოკო აი დარტყმაც და მაგრამ არა უშავს დაისწორებს დაარტყამს არ უნდა დაიღალოს უნდა დაისვენოს პოზიცია და დაკარგო პოზიცია და დაკარგო ხელზე გადადის გიგაური ხელისკენაული ხელისკენაული აპარა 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 5-0-ზე აპარა აპროტესტებს აპროტესტებს აქ ირანელი მაგრამ მარკო პროესენის მსაჯი არის რომ რამე შეეშალოს და გიგაურს აცნარებს ახლა ნიდერლანდელი 5-0-ზე თორნიკე გიგაური სმორი გიგაბარჯება ესეთი დასვენებაც ეკუთვნის. კიუმარს ტორაბი, პასუხი დაცემულია თორნიკე გიგაური 5-0-ზე. ეხლა ნახოთ გამეორება. დაპირდა თან. ეხლა ნახოთ გამეორება. გამეორებები წნარად. ო, ეს ძალიან მაგარი იყო გადმოტრიალება. დარტყმების სერია. აი აქ სადა ირანელმა გადატრიალება და ამავე ნახოთ. აი ახლა მეორე კადრი ჩირდება მეორე კადრი სადაც აი რა დანებდა აბა რა ხო აშკარა ორჯერ დაარტყა აშკარა კი კიუმარს ტორაბი კარგად ჩანს რომ დაარტყა კარგად ო ეს ტიტანსლოვანი დაპირისპირების შედეგად ყავს გამარჯვებული ტორნადო! მებრძოლი სული! ხელსურული სული მებრძოლი დიდ ამ კუთხეში! ტორნიკე! გიგაური!